პირველი ოფიციალური ვიზიტით ვიმყოფებით აზერბაიჯანის რესპუბლიკაში. გვქონდა ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა აზერბაიჯანის რესპუბლიკის პრეზიდენტთან. შეხვედრის ფარგლებში ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა გაგვეცნო ჩვენ ქვეყანაში მიმდინარე პოზიტიური დინამიკა ეკონომიკური განვითარების კუთხით, ამავდროულად გავეცანით სამთავრობო პოლიტიკა ეკონომიკის სხვადასხვა სექტორების განვითარების, მათ შორის და უმთავრესად ენერგეტიკის სექტორში დაგეგმილი მსხვილი და მნიშვნელოვანი პროექტების შესახებ. პრეზიდენტთან ვისაუბრეთ ქვეყნებს შორის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების კიდევ უფრო მეტად გაძლიერებაზე ეკონომიკის სხვადასხვა სექტორებში, მათ შორის როგორიც არის ვაჭრობა, ტურიზმი, ლოგისტიკა, ტრანსპორტი და ასე შემდეგ. ამავდროულად, რა თქმა უნდა, საუბარი შეეხო რეგიონში მშვიდობის და სტაბილურობის მნიშვნელობაზე. ვიზიტის ფარგლებში ჩვენ გვქონდა ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა აზერბაიჯანის ეკონომიკის, ენერგეტიკისა და ტრანსპორტის მინისტრებთან. ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა სიღრმისეულად განგვეხილა არაერთი მნიშვნელოვანი მიმდინარე და დაგეგმილი პროექტები, რომლებიც ხელს შეუწყობს ქვეყნებს შორის ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებაზე. განსაკუთრებული მნიშვნელობა ჩვენი მხრიდან გამახვილდა აზერბაიჯანიდან სარკინიგზო სამგზავრო მიმოსვლის აღდგენასთან დაკავშირებით, რაც უმნიშვნელოვანესი იქნება ქვეყნებს შორის დაკავშირებადობის გაძლიერებაზე და რა თქმა უნდა ხელს შეუწყობს ჩვენი ქვეყნის ტურიზმისა და ეკონომიკის განვითარებას.